დაცოგე სახელმწიფო მე არ დაცოგე იმეტივი და მე დღეს წარმოგიდგენთ თუ როგორ ავტვირთოთ ვიდეო YouTube-ში. ჯერ თქვენ დაგჭირდებათ აი ეს საიტი, ანუ YouTube-ი და ეს ნაცნობია ეს YouTube-ი ყველგან და ნუ მოკლედ ეხლა შევიდეთ აი აქ. ამოგიგდებთ აი ესეთ რაღაცას და დააჭერთ აი ამას, მე სადაც გიჩვენებთ, აი აქ. და ამოგიგდებთ აი ესეთ ფოლდერს, ამოგიგდებთ და ნებისმიერი რაც ვიდეო, ნუ მოკლედ რაღაც პრობლემა იყო და გამოვასწორე, ამოგიგდებთ აი ესეთ ფოლდერს, ნებისმიერი ვიდეო რაც თქვენ მოგვესურვებათ, რაც გადაღებული გაქვთ, აღმოჩნდება აი ამ ფაილში და მე მაგალითად ავირჩევ აი ამას და შემდეგ გამოქვეყნებას დავაჭერთ. დავაჭერთ და ჩვეულებრივად აიტვირთება ვიდეო. მე დღეს ამით დაგემშვიდობებით. იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო. ნახვამდის, თუ ვერაფერი ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში და მე გაგცემ პასუხს. დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის.